ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით სასწავლო დაწესებულებებში, სკოლებში, ისევე როგორც უნივერსიტეტებში შეინიშნებოდა მარიხუანის მოხმარება სასწავლო პროცესის დროს. მოსწავლეებმა და სტუდენტებმა ახალი სასწავლო წლის დაწყება მარიხუანას თრობის ქვეშ დაიწყეს. მოზარდების ნაწილი ნარკოტიკულ საშუალებას სკოლის ეზოებსა და საპირფარეშოებში სასწავლო პროცესის დროს ეწეოდნენ. თრიალეთის ინფორმაციით, ერთ-ერთი ასეთი სკოლა გორის პირველი საჯარო სკოლა, სადაც მოსწავლეები პლანს სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ეწეოდნენ. ჩვენი წყაროს ცნობით, სასწავლო დაწესებულებაში საპატრულო პოლიციაც გამოიძახეს, თუმცა სამართალდამცველებმა ვერაფერი მოიმოქმედეს, რადგან კანონით მარიხუანას მოხმარება აკრძალული აღარ არის. პირველი საჯარო სკოლის დირექტორი სასწავლო პროცესში მოსწავლეების მხრიდან მარიხუანას მოხმარების ფაქტს კატეგორიულად უარყოფს. დღევანდელ ინციდენტზე უნდა გკითხოთ, რამდენმა მოსწავლემ მიიღო მარიხუანა და სად მოწიეს მოსწავლეებმა? როგორ გეკადრებათ? თქვენ სკოლის მოსწავლეებს მარიხუანა არ მოუწევიათ დღეს? არა, მე ასეთი ინფორმაცია საერთოდ. საპატრულო პოლიცია იყო დღეს სკოლაში მოსული და რატომ იყო მაშინ? მე არ მაქვს ინფორმაცია ამის შესახებ. ისე მოვიდა საპატრულო პოლიცია, რომ სკოლის დირექტორმა ამაზე არაფერი იცეს? ჩემთან არავის, არავინ შემოსულა ჩემთან. ამ არც ის გაგიგიათ, რომ თქვენი სკოლის მოსწავლეებმა მარიხუანა მოწიეს დღეს? სად მოწიეს მარიხონა, სკოლის ტერიტორიაზე თუ გარე პერიმეტრზე? ვიცით რომ მოწიეს ქალბატონმა. თქვენ არ იცით არაფერი? კარგად ცანდებოდით. რამდენ მოსწავლემ მიიღო მარიხონა? კარგი, დაგემშვიდობებით. ფაქტს უარყოფენ შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. უწყების პრესამსახურმა გვითხრა, რომ პირველი საჯარო სკოლიდან 112-ში გამოძახება არ შესულა. ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი განმარტავს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ კანონით მარიხუანას მოხმარება არ იკრძალება, მათ შორის არც არასრულ წლოვნებისთვის. შემდეგ, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ გაუქმა ადმინისტრაციული პასუხისგებლობა მარიხუანის მოხმარებისათვის, შეიძლება ითქვას, რომ რეგულირების გარეშე დარჩა საერთოდ ეს საკითხი ქართულ კანონმდებლობაში. შესაბამისად, საქართველოს მთავრობა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ შემთხვევაში ვალდებულია შევიდეს საკანონმდებლო ინიციატივით და მოითხოვოს ეს რეგულაციების კანონის სახით მიღება, რომლებსაც იგი აპირებდა და დაანონსა საზოგადოებაში მისი მიღება. დღეის მოქმედი კანონმდებლობით მარიხუანის მოხმარებისათვის, მიუხედავად მომხმარებლის ასაკისა, არანაირი პასუხისგებლობა არ არის გათვალისწინებული. რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტს, მიმაჩნია, რომ სკოლის ადმინისტრაცია ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი ნებისმიერ იმ გადაცდომაზე, რომელსაც სკოლის ტერიტორიაზე ექნება ადგილი. მარიხუანას მოხმარების კუთხით კანონი რომ დასახვეწია, ამას ნაციონალური მოძრაობის წევრიც ამბობს. ვასილისა ჯაბახიძის განცხადებით, ხელისუფლებას ბერკეტი არ აქვს, რომ სასწავლო დაწესებულებებში მსუბუქი ნარკოტიკის მოხმარება აკრძალოს. კანონ პროექტი, რომელსაც ქართული ოცნება განიხილავს და ქვეყნის მთავარ პრიორიტეტად აქციეს, არის დასახვეწი და არ არის მიმართული არა ადამიანებისთვის, არამედ პირიქით რამდენ საუნებს ამაზეა მიმართული. ქართული ოცნება და ყველა მაღალჩინოსანი რატომღაც ლაპარაკობს, რომ მარიხუანით რამდენი ფულის შევნა შეუძლიათ და მხოლოდ ერთის მხრივ პოპულარიზაციას უწევენ. მე ვეთახმებ იმას, რომ მარიხუანას და მსუბუქი ნარკოტიკის გულისხმვის ადამიანებს ციხეში არ უნდა დაიჭირო, მაგრამ აქ არის მეორე სახელმწიფო, როცა უშვებს ამ კანონ პროექტს, აქვე უნდა იყოს მეორე ალტერნატივა, როცა არის ჯანსაღი ცხოვრების წესი და ჯანსაღ ცხოვრების წესაც უნდა ეწეოდეს პოპულარიზაცია და ამასთან ერთად არ შეიძლება, რომ მხოლოდ მთავარი აქცენტები გადავიტანოთ მარიხუანაზე. მარიხუანასთან დაკავშირებით ვიცით, როგორია ქართული ოცნების პოზიცია. მართველი გუნდი აპირებს, რომ პლანის პლანტაციები მოაშენოს და ექსპორტზე გაიტანოს. საკუთარი პარტიის პოზიციას არ იზიარებს გორის მერის მოადგილე. კანონის დახვეწას ეკა სუხიშვილიც ითხოვს. მე როგორც ექიმი ამ ყველაფერს ცოტა სხვანაირად ვუყურებ. ლეგალიზაცია გასაგებია, არ უნდა ისჯებოდნენ ნარკომანები, მაგრამ უნდა მოხდეს მათი მკურნალობა აუცილებლად და ყველაზე მთავარი რაც არის, არ უნდა იყოს ამისი პროპაგანდა. არაფრით არ შეიძლება. ძალიან მძიმე შედეგს მივიღებთ ამით, იმიტომ რომ მე ვარ იმ თაობის წარმომადგენელი, რომელი თაობაც გაანადგურა ნარკოტიკებმა.
2018 წლის 30 ივლისიდან ქვეყანაში მარიხუანას მოხმარება ლეგალური გახდა. საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის გასაჩივრებული ნორმა, რომლითაც მარიხუანის პირადი მოხმარება ჯარიმის დაკისრებით ისჯებოდა. გადაწყვეტილება არ ვრცელდება მარიხუანის მოყვანაზე და გაყიდვაზე.